salme, vid batonu. Salam, როგორ ხარ? კარგად, ხო როგორ ძალიან. ბატონობის გარეშე მოვაყალიბე. ჩემი გადაცემა არის თვალეთინის ოფიციალურ ამბებს. მადლობა, რომ დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან რთული იყო. აი, თითქმის, ну, ბავშვი, მთელი ბავშვობა აკადემიაში, აკადემია თეატრი, აკადემია თეატრი, ესეთი. ჩემი ბავშვობა ეს. 10 წლიდან დიახ. როგორი სიხარული იყო, როგორ გალობდით აი ეს ყველაფერი გამახსენდა ახლა. საოცარი წლები იყო. სიყვარული. აი სულიერად კომფორტულად რო ხარ საქართველოში, აი კარგად ვიცი ხო ნებში? დიახ, ეს სიტყვა სიყვარული.